Chemze zan didi shtabechdileba muaghtina itsit prezident Clintonis mokle, magram ai saotsrat zustat napovnma sitqvebma mis mimartvashi. Ai fraza romelits mas aqs, rom tkveni 70 tslis jubile es aris sababi, eseti azri ari me zust citirebas ver movaghten, aris sababi ძალიან ბევრი ადამიანისათვის მთელ მსოფლიოში, რომ ჩვენ ყველამ ვიფიქროთ იმ უზარმაზარ წვლილზე, რომელიც თქვენ შეიტანეთ მსოფლიოში მშვიდობის და განვითარების საქმეში. აი, ჩვენთვისაც მე ვფიქრობ, შევარნაძის 70 წლის იუბილე. ეს არის საშუალება და საბაბი, რომ ერთხელ მართლა ვცადოთ და სერიოზულად ვიფიქროთ იმაზე, რაც მოხდა თუნდაც აი ბოლო 5-10 წლის განმავლობაში. 72 წელი ჩემთვისაც ძალიან ისეთი წელი იყო, იცით, ამ დროს დანიშნეს ბატონი ედვარდი და ამ დროს დედამ აღადგინა თეატრში ურელ აკოსტა. მესამე თუ მეოთხე სპექტაკლი არის. მიდის მეორე სურათი არა ივდითის სცენა მიდის და გამოდიარ იქ იცით ავასცენაზე, იშვიათად რომ მსახიობმა სცენიდან მაყურებელი დაინახოს, ისე არის განათებული, მაგრამ აი რაღაცა აი რომ მოგაშტერდება რაღაც თვალები, იცით, აი პროჟექტორებივით რაღაცა მანამდებს, რა ვერ ხვდები ხა რა ხდება და გაზეთზე დამინახე, იმიტომ რომ პირადად არ მინახია, მაგრამ გაზეთებში ხა ყველა გაზეთი უკვე აჭრელებული იყო, ცეკას პირველი მდივანი ბატონი ედვარდ შევარდნაძე და მიღავს გავსე რომ გავს ედვარდ შევარდნაძეს ვიღაცა კაცი ზის მესამე რიგში. როგორც კი შესვენება იყო, ესე იგი პირველი მოქმედება დამთავრდა, გამოვიძახი ადმინისტრატორს ვეკითხები, რა შევარდნაძე მეჩვენება თუ შევარდნაძე და საწყალი პავლე ინსკირველი იყო, ჩვენი აღარ არის ცოცხალი და კაცო მოვიდა კაცი, არ ვიცი გაუფრთხილებია, მივიდა სალაროში, იყინათ ბილეთზე, დაშდა მარტო მესამე რიგშიო. აი ეს ჩვენთვის იყო იმის პირადად ჩემთვის და ყველა ალბათ თეატრალისტვის და ხელოვანისტვის, რომ საქართველოს სათავეში მოვიდა კაცი, რომელსაც უყვარს ხელოვნება, რომელსაც უყვარს თეატრი და მის შემდეგ მართლა ყოველი მაგისი ნაბიჯი იყო აი ამის დადასტურება და ამის დადასტურება, რომ ის ნამდვილად უზარმაზარ პატივს სცემს ქართულ ხელოვნებას და ქართულ თეატრს. არ შემიძლია არ მოიგონო ერთი ამბავი, რომ აგერ ბიზინაკვენაძე ზაქარი და ბატონი ლეზოჩხეიძე ზაქარის. Tata Tutashkia sanakhavat movida batoni Eduardi studiashi da. Bidzina me da Rezo Chkheidze dgevart shesasvletan da velodebit ro una movides batoni Eduardi da. Yasha Babokhidzia asit kompozitori man gamoyare da ekitkheba bidzinas raselodebito da. Eduardi unda movidesu utkha da. Akhla ema utse ver gaigoda. Romeli Eduardio kitkha da. Bidzina utkha romeli da Ludoviko ki arali daginomro ukatso. ედვარდი ერთიაო და მართლა ერთია. ბატონი ედვარდი და ვახტანგ ჩეულიშვილი იყვნენ ჟენევაში და ჯერ იყო ვახტანგი ჩასული ჩეულიშვილი და შემდეგ ჩავიდა უკვე მაღალი ეშელონი, ქვია ბატონი ედვარდი, კლინტონი და ასე შემდეგ. რო ჩამოვიდნენ ორივე ბიუროს ხდომა გვაქვს რაღაცა და ვახტანგი ეუბნება ჩეულიშვილიო, ბატონ ედვარდო იცით რომ იქ რო ვიყავითო, სულა იძახოდაო ჩემზეო, რომ ეს ბიჭიო როგორ გავსო კლინტონსო, ესე იგი რაღაცა სახეში აქვს ეს, ძალიან გავს კლინტონსო. ბატონ ედვარდმა უთხრა რომ ეგ რა არისო კაცო, თქვენ რო წახვედით და ჩვენ ჩამოვედითო კლინტონსზე იძახოდეთ, ნახეთ ეს ბიჭი როგორ გავს ჩეულიშვილს.